გამარჯობათ მეგობრებო, ძალიან მცხვენია, მაგრამ ვიდეოს ბოლომდე არ მექნება ხელი და უნდა განახოთ აქ მქონდა მუწუკი და მისაძელი და ანუ ასე ვარ ძალიან მრცხვენია, მაგრამ ვქნათ. ეხლა მინდოდა გადამეღო რეზინის ასე რომ ვაკეთებენ იმის ტუტორიალი, მაგრამ მე თვითონ არ ვიცი. მოდით ვცადოთ ერთად როგორ კეთდება. ანუ პირველ რიგში იყო მოცემული აი ასე. ამაზე ხო გვიკეთია, მერე ასე უნდა შევუყაროთ. მერე ეს უნდა შევუყაროთ ასე და ოღონდ ეს უნდა გამოვაძროთ. მე ეს უნდა შევუყაროთ ასე, აი ასე იყო და რაღაცა გამოსდიოდა თორე წუთი ხალხო. ო, ვერ ვაკეთებ. ანუ ვეცადოთ, ამის ტუტორიალი აუცილებლად უნდა დავდო თქვენთვის. ბევრი ადამიანი ითხოვს და მაგიტომ. ანუ რადგან ბევრი ითხოვს, მაგიტომ მინდა მეც რომ ვისწავლო და მეც დავდო თქვენთვის ტუტორიალი. ანუ მე თვითონ ვერ ვდებ. მე თვითონ ვერ ვაკეთებ და თქვენ ეს დაინახეთ. გამომივიდა. შანსი არა. ეხ, მე თუ გევედრები. ესე. და ხა ვცადოთ. აუ, დამცადე, ამას კარგად მოვუყრი. ხელზე ვერ ვიტრიალებ თუ არა გაუდის ხალხო ასე ხართ. ესე და ანუ ასე გააკეთეთ და შემდეგ ეს ამოვაცალეთ, შემდეგ ეს რეზინაში ასე ჩავუყარე და ანუ აუ. ეხლა მეშლება. ზემოთ. ახლა ეს თუ არ გამომსვლია დაწერეთ კომენტარებში და დალაიქეთ ვიდეო. ეხლა ტუტორიალს თქვენთვის გადავიღებ და დამთავრდება ეს ვიდეოც წამებში. ანუ მიყვარს მოკლე ვიდეოების გადაღება, მე წინაზეც ვთქვი, რომ გრძელი ვიდეოები ძირითადად არ მიყვარს და ამიტომ შემიძლია მოკლე ვიდეოები ხშირად გადავ. ანუ თქვენთვის აუკვეს ტუტორიალი. კარგი, დაიჭერთ რეზინა ხელში პატარა. ასე დაიკავეთ. ასე ერთ თიძზე გაიკეთეთ, შემდეგ ამ თიძზე არ გაუკეთოთ, ამ თიძზე გაუკეთეთ. არ დამცე, ასე გავუკეთე, ხო? ასე და ასე ამ თიძზე. აი ეს თიძი გამოტოვეთ და ეს ასე გაინით. შემდეგ აიყურეთ, აი ასე შეუყარეთ და ასე გადადით თითებზე. შემდეგ ორ წამ ხა მერია. ყურეთ, ეს სწრაფად უნდა გავაკეთო. შემდეგ ეს თითი ამოყავით და შემდეგ აი უკნიდან დაუდევით. ვიდეო შეიძლება ვერ მოვასწრო კარგად, ამიტომ ახალს გადავიღებ, მაგრამ გამომივიდა. ანუ თქვენ।